მომოწმობ თუ ბავშვებისთვის მიმას შვილიშვილებისთვის განსაკუთრებით მაშინ ვაქცევ ყურადღებას. ისე ყოფილა ცალკეული შემთხვევები, როცა ვადაგასული სიახლოვეს მისვლა, აი დავუშვათ ვაკლი 2 დღე 3 დღე. და ამ შემთხვევაში მე გამყიდველისთვის მიმართავს და კიდეც დაუბრუნები ხოლმე ნაყიდი კვების პროდუქტი. დავამოწმებ. თუ კი ვადაგასული გასულია, რა თქმა უნდა, არ მიუწევს. ძალიან შემთხვევა არის ხოლმე, რომ არის ვადაგასულები. Visualit, head of home, as it had a problem. Tartarabit, I'm it, I want to.